გამარჯობა ყველას. ეხა მანქანით ჩავარე რალის, ანუ მიტინგს, რაც ქვია, სადაც აგროვებდნენ ხელმოწერებს ალბერტას გამოყოფასთან დაკავშირებით კანადიდან. ჩვეულებრივი ამბავია, პირველად არ ხდება, კვებეკმა ორჯერ სცადა ერთხელ თითქმის გაუვიდათ, ძალიან ახლოს იყვნენ. და ბოლო ერთი წელია თითქმის ალბერტაში არის პოლიტიკური მოძრაობა, რომელიც აგროვებს ხელმოწერებს რეფერენდუმისთვის, ანუ შესაბამისი რაღაც რაოდენობა არის იმას, რომ მიაღწევენ, მერე უკვე რეფერენდუმი უნდა ჩატარდეს და არჩევნები იქნება ალბერტას კანადისგან გამოყოფაზე. დამიჯერეთ ალბერტა თუ კანადას გამოეყოფა, კანადაში ჩამოსვლა აღარ ეღირება საერთოდ, ჯერ ეხლა აღარ ღირს და მერე საერთოდ. არ მგონია მოხდეს, უბრალოდ ეს არის ერთ-ერთი გზა მიღონის, რასაც ითხოვენ ფედერალური მთავრობისგან, მაგრამ იდეა ამ ვიდეოს ის არის, რომ ყველა თქვენგანი კითხულობს, რამდენი შოვნა შეიძლება, რა ღირს ცხოვრება, ასე შემდეგ და ვინმე თუ ინტერესდებით კანადური პოლიტიკით, ან თუ გაინტერესებთ ესეთი ვიდეოები, ხო, მოკლედ 300,000 ხელმოწერა არის შეგროვებული უკვე, კიდე აგროვებენ და ალბერტ რაღაც კონკრეტულ ხალხს უნდა რომ ალბერტა გამოეყოს კანადას.